გამარჯობათ, მინდა წარმოგიდგინოთ კარგი ხარისხის ვიდეო ზარი UFI ვიდეო დურბელ 2K. ბრენდი UFI არის კომპანია Anker-ის სუბბრენდი, რომელიც აწარმოებს ჭკვიანი სახლის აქსესუარებს და ეს ვიდეო ზარი ზუსტად არის ამ ჭკვიანი სახლის შემადგენელი ნაწილი. ვიდეო ზარი შედგება ორი ნაწილისგან, თვითონ ვიდეო ზარი და სახლის სადგურისგან. სანამ გავხსნით ამ შეფუთვას, მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ არხი, დააჭეროთ ზარის გამოსახულებას და მადლობელი ვიქნებით თუ მოიწონებ ამ ვიდეოს. მოდი დავიწყოთ. აი ესეთი შეფუთვა გააჩნია ამ ვიდეო ზარს. მოდი გავხსნათ. აქ არის ინსტრუქცია. ეს არის გლობალური პროდუქტი. ეს სტიკერებია. აი ნახეთ, ეს არის ეს თვითონ ზარი, სადაც კამერა არის და აკუმულატორი, ესე გამოიყურება. აი ეს არის ბაზა 2, ანუ ეს სადგური. გავხსნათ, ნახოთ აბა კომპლექტაცია, რა მოყვება. ეს არის ინტერნეტის კაბელი. ეს არის 2 მეტრიანი დამტენი კაბელი USB, micro USB. აი ეს არის კვების ბლოკი. აი ესეთი 12 ვოლტიანი. შემდეგ შეგვიძლია ეს გადამყვანები დავუყენოთ. აქ არის ევროპული ვარიანტი და ეს თუ არ ვწდები ბრიტანული ვარიანტია. ანუ ეს არის გლობალური ვერსია. ეს თვითონ ეს სამაგრები. აი ეს არის ეს ამ ვიდეო ზარის კაბელი სპეციალური. მოყვა ესეთი ნემსი და ეს სამაგრის შურუპები. აი ესეთი კომპლექტაცია გააჩნია ამ ვიდეო ზარს. მოდი ჩვენ გვჭირდება ევროპული გადამყვანი, აი ჩაჯდა. აი შეგიძლიათ აი ესე მოხსნათ, შეგიძლიათ აი ესე ჩასვათ. აი ხა ეს კვების ბლოკი უკვე მზად არის მუშაობისთვის. აი ეს არის ბაზა, სადგური. ამ სადგურის მეშვეობით ხდება ვიდეო ზარის მართვა, ასევე აქ არის მეხსიერება, სადაც იწერება მთელი ინფორმაცია. აი გააჩნია ეს კვების წყარო, ეს 12 ვოლტიანი, მოდი შევაერთოთ. აი აქედან იკვებება. ასევე აი მოდი შევაერთოთ ეს USB კაბელი. აქ აქ ეს არის ინტერნეტის პორტი. აქ არის სინქრონიზაციის ღილაკი და ეს არის რესეტის ღილაკი აქ. გააჩნია ეს დინამიკები. ესეთი სადგურია. ვიდეო ზარი ესე გამოიყურება, იწონი სადღაც 250 გრამს. სიმაღლე არის 128 მმ, სიგანე 52 მმ და სისქე 28 მმ. აი გააჩნია 2.8 მმ-იანი ობიექტივი, გადაღების კუთხე არის 160 გრადუსი. აქვს Sony-ის მატრიცა IMX 325, ანუ პრაქტიკულად პროფესიონალური კამერა უყენია ამ ვიდეო ზარს. ასევე გააჩნია ორმაგი აღმოჩენის სენსორი, ანუ აქ ქვემოთ არის მოძრაობის აღმოჩენის სენსორი, ეს რადარული ტიპის და ეგ ზემოთ არის პირ სენსორი, ანუ სენსორი, რომელიც სითბოს აღმოაჩენს. ძალიან ეფექტური სენსორები გააჩნია ამ ვიდეო ზარს.
ქვემოთ არის ეს თვითონ ზარი. და ეგ არის დინამიკი და მიკროფონი. უკანა მხარეს არის კვების პორტი, ანუ micro USB, ასევე სინქრონიზაციის ღილაკი და აქ თუ გამოჩნდება, წერია, ეს არის video doorbell 2K. აქ მონაცემები წერია გარკვეული და არის Anker Innovation Limited-ის პროდუქტი, ანუ Anker-ის პროდუქტია. ვიდეოზარს აქვს წყლის დაცვის საერთაშორისო სერტიფიკატი IP65, ანუ წყლის ამ ვიდეოზარს არ ეშინია. სანამ დავიწყებთ ვიდეოზარის დამონტაჟებას, პირველ რიგში უნდა გადმოიწეროთ UFI საფირმო აპლიკაცია smartphone-ში, შემდეგ უნდა მოხდეს smartphone-ის და ვიდეოზარის ერთმანეთთან დაკავშირება და უკვე შეგიძლიათ მონტაჟის განხორციელება. ვიდეოზარს გააჩნია თავის აპლიკაცია, ეს UFI, რომელიც უნდა გადმოვიწეროთ ჩვენ smartphone-ში. გადმოწერილი აპლიკაცია ესე გამოიყურება smartphone-ში. მოდი დავაჭიროთ, შევიდეთ და აი აქ ნახეთ არის პლუსი, ვაჭერთ პლუს და შემდეგ უნდა მოვძებნოთ აი ეს ჩვენი ვიდეო ზარი, აი დავაჭიროთ, ნახეთ ისევ აი აქ დავაჭიროთ და გავაგრძელოთ და ჩვენ დავასკანეროთ ვიდეოზარზე არსებული QR კოდი. და მოხდება უკვე smartphone-ის და ვიდეოზარის ერთმანეთთან დაკავშირება. მოდით შევიდეთ ვიდეოზარის აპლიკაციაში, ეს არის ეკრანი, დავაჭიროთ და უკვე შევდივართ live-ში. აქ არის ეს კამერის გამოსახულება, ანუ შეგიძლიათ თქვენც ჩაიწეროთ ვიდეო, გარდა იმისა, რომ თვითონ ეს კამერა იწეს ვიდეო რგოლებს მოძრაობის აღმოჩენის დროს, ასევე თქვენც შეგიძლიათ ჩაიწეროთ. ეს არის ფოტოგადაღება, ეს არის მიკროფონი, შეგიძლიათ დაელაპარაკოთ თქვენი კარების წინ ადამიანს, მოსულ ადამიანს და ეს არის დინამიკი. ასევე თქვენც გესმით პასუხი იმ ადამიანის. მოდი ახლა ჩვენ შევიდეთ პარამეტრებში. აი აქ არის პარამეტრები. აქ არის სენსორის დაყენება. შეგიძლიათ ადამიანის მოძრაობის აღმოჩენაზე დააყენოთ სენსორი, შეგიძლიათ ყველა მოძრაობაზე, ამ ცხოველმაც რომ გაებინოს თქვენ კარების წინ, მოგივათ შეტყობინება. ასევე აქ არის ვიდეო სეტინგები და ასევე განათების პარამეტრებია, ანუ LED განათება, ღამის განათების დაყენება. ეს არის შეტყობინებების მოსვლა. შეგიძლიათ შეტყობინებები მიიღოთ მოძრაობის აღმოჩენის დროს, აი წამდაულწო ნახეთ, მომდის შეტყობინებები, რადგანაც აქვე მიდევს ეს თვითონ ვიდეოზარი. აი აქ არის გაზიარების ფუნქცია. შეგიძლიათ რამოდენიმე თქვენ ოჯახის წევრზე გააზიაროთ უფლებები ამ ვიდეოზარზე. გამოვდივართ. აი აქ შევიდეთ. აი აქ არის ეს ჩაწერილი ვიდეო რგოლები, რომელიც ვიდეოზარის კამერამ ჩაიწერა და შეგიძლიათ ნებისმიერი ვიდეო დისტანციურად გადმოიწეროთ თქვენ smartphone-ში. მოკლედ აი ესეთი მარტივი აპლიკაცია გააჩნია ამ ვიდეოზარს და ნახეთ, აი ძალიან გრძნობიარე სენსორი აქვს. ალბათ სენსორის გრძნობელობის დაქვეითება მომიწევს. აი ნახეთ, აი ესეთი შეტყობინებები მოდის smartphone-ში, მთავარია ინტერნეტი გქონდეთ. ანუ როდესაც ზარზე რეკავენ აი ესეთი, აი ნახეთ, მოდის აი ესეთი შეტყობინება, როდესაც ადამიანს აღმოაჩენს ვიდეოზარი თავის წინ, მოდის აი ესეთი შეტყობინება. უკვე შეგიძლიათ შეხვიდეთ და live-ში ნახოთ რა ხდება თქვენი ბინის წინ. მონტაჟის დროს ასევე გასათვალისწინებელია ის, რომ ვიდეოზარს გააჩნია ორი ტიპის კვების წყარო. პირველი არის აკუმულატორი, რომლის ავტონომიურობა არის 180 დღე და მეორე კვების წყარო არის მუდმივი დენი. ასევე თქვენ შეგიძლიათ მუდმივ დენზე დაერთოთ ეს ვიდეოზარი. ანუ როგორც გაწყობთ, ისე მოიქცეთ. ამ მოწყობილობის ვიდეოს რეზოლუცია არის Ultra HD, ანუ 2650x1920-ზე და ვიდეოს ფორმატი არის H265. ასევე უნდა გავითვალისწინოთ, რომ გადაღების კუთხე არის 160 გრადუსი და მოძრაობის აღმოჩენის სენსორის მანძილი არის 5 მეტრი. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი კარების წინ
ნებისმიერი ადამიანის მოძრაობა 5 მეტრის მანძილზე იქნება დაფიქსირებული, თქვენ მიიღებთ შეტყობინებას smartphone-ზე და ეს მოვლენა იქნება ჩაწერილი თქვენს ვიდეოს საცავში. სახლის სადგურში არის 16 გიგაბაიტი სამხედრო ტიპის საცავი და თქვენი ვიდეო მონაცემები საიმედოდ იქნება შენახული. აი ხა იწერს. ასეთი ვიდეო გამოსახულება გააჩნია. ამ ვიდეო SARS როგორ ისმის ჩემი ხმა? მაინტერესებს თქვენი აზრი ამ პროდუქტზე. არ დაიზაროთ და დაწერეთ კომენტარებში. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.